Cargat, ui, sunt tazali, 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 Dilam შვიდობისა, დილას ცეკვით და სიმღერით რო დაიწყებ, მე რთულია უკვე რომ რამემ გაუფუჭოს ადამიანს ხასიათი, მითუმეტეს მაშინ, როდესაც ამ ცეკვას და სიმღერას ასრულებს ანსამბლი ერისიონი და სწორედ იმიტომ რომ ჩვენთვის ჩვენი მაყურებლის განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმისთვის რომ თითოეული თქვენგანი რომელიც ახლა ეკრანთან შეხეთხართ, მოვიტაროთ ეს ემოცია რაც აქ ტრიალებს, მოვედით აქ რეპეტიციაზე და თუ რა ხდება აქ, ამას უკვე მოგვიყვება ანსამბლის სამხატრო ხელმძღვანელი ბატონი შერმადინ ჭკუასელი, ბატონო შერმადინ, დიდი მადლობა რომ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში გვითხარით, რა ელოდება 20-21 მაისს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში მაყურებელს. მადლობა მობრძანებისთვის, მივესალმებით ქვეყნის მაყურებელს. მოგახსენებათ 20-21 მაისს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართება ანსამბლ ერისიონის ორი შოუ პროგრამა. ქართული საგანძური. რომელიც მოიცავს ჩვენი ულამაზესი და უშენერესი ქვეყნის ყველა კუთხეს საუკეთესო ნიმუშები აღებული. Aris ძალიან ბევრი ცვლილებები შეტანილი, როგორც გუნდის რეპერტუარში, ასევე ქორეოგრაფიის განხრით და მოკლედ დიდებულ სანახაობას პირდებით ჩვენს მაყურებელს. ერისიონმა ბოლო 10 წლეულის განმავლობაში თავისი შოუ პროგრამებით არაერთხელ განაცვიფრა მთელი მსოფლიო და აალაპარაკა. ამჯერად რა იქნება განსაკუთრებული და გამორჩეული რეპერტუარში? თან თქვენ ხშირად ამბობთ ხოლმე, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანია ახლებურად დაანახოთ მაყურებელს ტრადიციები. Რა იქნება სია? Siahle, Zaganas Bogaxenet, Zalian Beurus Siahle, Gundis repertoarși, cei sfala. Simvere, spada spada simvere, bitrul, am luat ravi guap, să șegui zile, am ispopune baguap, să ravi guap, da, asta e coreografiul lui Hazit, Beurus a pus na Hazit, bi șei sfala, arat Siahle, bi șei da, da, ahal, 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 სხვა აზრით წარმოდგენილი, ალბათ ეს არის სიახლე და ამას ნახავს ჩვენი მაყურებელი და იმედია კმაყოფილი დარჩება. Დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებს, დარწმუნებული ვარ, კმაყოფილი დარჩება. ჩვენთან ერთად არის ასევე ანსამბლის მსახიობი გვანცა ლობჟანიძე. გვანცა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში გვითხარით, თქვენ რამდენი წელია რაც ამ ანსამბლში ხართ და როგორია თქვენი დღის წესრიგი დღეს, როგორ ემზადებით მაყურებელთან შესახვედრად? Თელა მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Როგორც ხედავ, დილიდან ჩოულ რეჟიმში უდიდესი შემართებით ემზადებით ჩვენს უსაყვარლეს ქართულ მაყურებელთან შესახვედრად. ყოველთვის ბევრად უფრო საპასო ხისგებლო და ამაღელებელია მათთვის ჩვენი შემოქმედების გაზიარება, მიუხედავად იმისა, რომ უკვე 18 წელია ამ დიდი ოჯახის წევრი ვარ. Და გპირდებით, რომ 20-21 მაისს ორი უმშვენიერესი და დაუვიწყარი საღამო გელოდებათ ერისიონთან ერთად. დიდი მადლობა, გვანცა, ბოლო ტკბილი ლუკმა, რა თქმა უნდა, ბოლოსთვის მოვი ტოვეთ და მინდა ახლა შემოგთავაზოთ დაპირებული ნომერი და აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ ვისაც გიყვართ ისტორიაში მოგზაურობა ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის კვალდაკვალ, აუცილებლად უნდა შეიძინოთ ბილეთები და 20-21 მაისს ესტუმროთ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზს, სწორედ იმ დარბაზს, რომლის წინაც 2010 წელს გაიხსნა ერისიონის ვარსკვლავი. Ასე რომ გიტოვებთ დაპირებულ ნომერს.
Ახლა რუსი ამაზე კარგი დასაწყისი დილის რაუნდი იყოს და როგორ შეიძლება ამ ყველაფერს უყურო გულგრილად, მით უმეტეს როცა საქმე ეხება ისეთ პროფესიონალებს, როგორიც არის ერისიონის, როგორიც არიან ერისიონის წევრები და დიდი მადლობა მათ. Და როგორ გაუმართლა მაყურებელს, რომელიც ამ ყველაფერს იხილავს.